კლავ პირდაპირ ეთერში ვარ და ჩვენი მომდევნო სტუმარია გია თორთლაძე. გამარჯობა ბატონო. მე მინდა გკითხოთ აი ამ კადრების შესახებ, რომელიც ახლა გავუშვით, თქვენი აზრით რატომ მოხდა ისე, რომ თქვენ აღმოჩნდით ერთ-ერთი ის ადამიანი, ვის მიმართაც იყო ყველაზე დიდი აგრესია? მოგესალმებით სულ მე იქნებოდა ბუნებრივი აგრესია, იმის გამო რომ ვახსენებ მუდმივად ლუსტრაციის კანონს. ძალიან წუხან ის ხალხი. ეხლა რაც თავარია, მე მოდი შეფასებას გავაკეთებ, რას ნიშნავს ეს საერთოდ. ეს არის პირდაპირ მცდელობა, გამოიწვია ქვეყანაში სამოქალაქო დაპირისპირება. ასეთი ამბები ხდებოდა 91-12 წლებში, იმიტომაც ვითხოვ მე ამ წლების მოვლენების ასე ვთქვათ გამოძიებას. აი ესე ხდებოდა თანდათანობით ხან ერთ დეპუტატის ხმოდნენ მაშინ თავს, ხან მეორეს, ხან მესამეს, ხან ჯგუფურად ხდებოდა ეს ამბები და ძალიან მნიშვნელოვანი და სიმპტომატურია და ჩვენ უნდა ვისწავლოთ ისტორიის მაგალითები, რომ ძალიან ისტორიული მაგალითები და გადავხედოთ ხოლმე, როგორ ხდებოდა და როგორ ვითარდებოდა მაშინ. ეხლა არის პირდაპირ მცდელობა ეს ყველაფერი გახადონ, ასე ვთქვათ, გადააქციონ სამოქალაქო დაპირისპირება და როგორც მაშინ ამბობდნენ, რომ სამოქალაქო დაპირისპირება იყო და მე სამოქალაქო ომი. ეს ძალიან სახიფათო ტენდენცია. მე გაგახსენებთ უბრალოდ 60-იან წლებში, აი რევოლუციურმა ტალღამ გადაუარა მთელ სოფლიოს, მოხდა რევოლუცია ბრაზილიაში, საფრანგეთში, მოხდა ჰოლანდიაში და ჰოლანდიაში ამ ყველაფერს ხელმძღვანელობდნენ ულტრამემარცხენე რადიკალები. და მე გეტყვით პირდაპირ, მაგალითად ჰოლანდიელი მემარცხენე რადიკალების დევიზი იყო ასეთი, რომ ჩვენ უნდა გამოვიწვიოთ საზოგადოებრივი დაპირისპირება, ანუ სამოქალაქო დაპირისპირება, რადგან ეს არის ჩვენი უკანასკნელი შანსი. გესმით რა შეასაქმე? აი ეს სამოქალაქო დაპირისპირების გამოყენება უკანასკნელ შანსად, როგორც ჩანს, დღესაც რაღაცნაირად დღის წესრიგშია. აი ხა ძალიან საინტერესო რაღაცები მინდა წაგიკითხოთ უბრალოდ. ბატონ გია, გვაქვს ამისთვის დრო, მე მინდა წავიკითხავთ, მოგცემთ აუცილებლად დროთ, მე მინდა უპასუხოთ იმ ბრალდებებს იქვე პარლამენტთან იძახდნენ აქტივისტები, რომ თქვენ გაუправეთ სააკაშვილს არჩევნები და იყო შეურაცხყოფელი სიტყვებიც. ბატონ გია, იქნებ არიციან სიტყვების მნიშვნელობა და მოდი გაგიხსნით რას ნიშნავს ახლა გაправება და საერთოდ რატომ ამბობენ ამას. ესე იგი, ის პარტიები, რომელმა პარტიებმაც 5 იანვრის არჩევნების შემდგომ, საპარლამენტო არჩევნების შემდგომ სააკაშვილის მიერ დანიშნულ არჩევნებში მიიღეს მონაწილეობა. პარტიებმა, პოლიტიკურმა პარტიებმა მიიღეს მონაწილეობა არჩევნებში. დანიშნა არჩევნებს ქვეყანაში ნიშნავს პრეზიდენტი. ვინ გააправა? მე თუ მე არ ვიყავი მაშინ არც ერთი პარტიაში აღარ ვიყავი. მაგრამ შემდეგ დანარჩენი ოპოზიცია არ შევიდა პარტია პარლამენტში და თქვენ შეგხვდით. ხანმიმდევრულად მივყვეთ ახლა. ეხლა წავიდა ეს პროცესი. დაიწყო სხვადასხვა მაგ პერიოდში მარტის თვე იყო, მე ვშიმშილობდი საარჩევნო კოდექსი და ამაზე მე საკე მოგიყვებით ამბავს. დაიწყო საარჩევნო პროცედურები, ანუ დაიწყო საარჩევნო კამპანია ორთვიანი. ყველა მიღებულობდა აქტიურ მონაწილეობას. არც ერთი საჩივარი, ესე იგი, არ დაწერილა მთელი რიგი უბნები შემიძლია და ოლქები შემიძლია დაგისახებს, რაც არც ერთი საჩივარი არ დაუწერია ოპოზიციას. არ და უამრავი ბევრ ადგილას დაიწერა, რა თქმა უნდა. საბოლოო ჯამში დასრულდა არჩევნები. არ დაფიქსირებულა არც ერთი მათ მხრიდან არც ერთი ასე ვთქვათ უარყოფით დამოკიდებულება და უცბად როცა გამოცხადდა შედეგები, მაშინ იძახიან, რომ ჯერჯერ და დაეწავიდა ვაჭრობა, გააუქმეთ ქვემო ქართლი, გააუქმეთ ის და თუ დაგვიმატებთ 5 მანდატს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ მე ასეთ ვაჭრობაში მონაწილეობას არ ვღებულობ, თუ არჩევნები და რაც თავარია, ჩვენ მივიღეთ ხმები, პირადად მე მივიღეთ 9000-ზე მეტი ხმა, ჩემმა მომცა ეს ხმა და ასე როცა იძახიან, რომ ვიღაცამ გაუправა, ვიღაცას რამე აჩუქეს არა. მე მაშინაც ვამბობდი, ჩემი მოსაზრება მქონდა, რომ ღიად ვამბობდი და ეხაც იგივეს გაგიმეორებთ, რომ დეპუტატი უნდა იყოს პარლამენტში აუცილებლად და მანდატების დაჭრა და დახევა სოფლიოში მე ცივილურ ქვეყნებში ასეთი რამ არ ხდება. და რაც თავარია, მე ვარ ღრმად დარწმუნებული იმაში, რომ ქართველი პოლიტიკოსი ნებისმიერი უნდა ღებულობდეს გამჭირვალე ხელფას და ამ ხელფას უნდა ღებულობდეს სახელმწიფო ბიუჯეტიდან. პოლიტიკოსზე ვლაპარაკობ, რომელიც ზის პარლამენტში. მე იქ რაღაც 1000 ვარიანტს თავაზობდნენ, რომ არ შეხვიდე პარლამენტში და ჩვენ დაგაფინანსებთ ხან ვინ ხარ, მე საეჭვო ფულებს არასდროს სახშირად შემიტანია. ფათაშორის იმ რადიო ინტერვიუში, სკანდალურ რადიო ინტერვიუში ერთ-ერთ რადიო სადგურში თქვენი კრედიტები ახსენა დავით საგანელიძე. მაგალითად მივიდეთ მანდამდე. მე გეტყვით, რომ ესე იგი ეს კატეგორია ხალხის საგანელიძესნაირი, ისე თუ მილიონერი არ ახარ, თუ ბევრი ფული არ აქვს შეჭმული, როგორც მაგას და მაგის თანაგუნდელებს აქვს შეჭმული თავი დროზე.
და თუ არა ხარ გარიგებაში ხან შევარდნაძის გუნდთან ან კიდე სხვა გუნდთან და არა გაქვს ბევრი მოხაპული ფული ადამიანად და საერთოდ პოლიტიკოსად თართულია და საერთოდ ადამიანად თართულია. ბატონო, ასეთი ვითარება თუ იყო, როგორ იყავით თანამებრძოლები ამდენი ხნის განმავლობაში? ჩვენ არ ვიყავით, ჩვენ ვიყავით უბრალოდ ერთი იდეით რომ და რაში ვიყავით თანამებრძოლები. მე მაგაზეც გადავალ ხა და მოგიყვებით ყველაფერს, რას ვამბობდი მე მაშინ და ეხლაც იგივე აზრზე ვარ, არაფერი აზრი არ შემისვლა, აზრი მათ შეიცვალეს. როცა ილუსტრაციის კანონი ამოიღეს თავიანთი ქარტეიდან. მე მაგაზე გადავალ ხა ცოტა ხანში. უბრალოდ ეხა მოგიყვებით ერთ დეტალს კიდევ რა. ამიტომ მე მუდმივად ვამბობ რომ უნდა პოლიტიკური პარტიები, პოლიტიკოსები ფინანსდებოდნენ დიახაც ბიუჯეტიდან და გამჭირვალე უნდა იყოს და ხალხმა უნდა იცოდეს რა შეაფინანსებენ და რატომ აფინანსებენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. და რაც შეეხება კრედიტებს, მე თუ ავიღე კრედიტი ჩემი შვილის სწავლის ფული სწავლისთვის მაგ კრედიტი აღებული და 16 წლის მანქანა მყავს პირიქით რომ საჭე აქვს აი ესეთი და იმის კრედიტი. ესე იგი რას ნიშნავს რომ მე არადოს არ მომიხაპია ფული და არადოს არ მომიპარავს ბიუჯეტის ფულები და ვინც მოიპარეს დადიან ცოტა სხვა მანქანებით და ამ კრედიტებს მიხსენებენ უნამუსო გარეწრები ამ კრედიტებს ახსენებენ მუდმივად ხო გაგიფარე არ დამიფარეს გაიგონო კარგად კიდე ვიხდი ამ კრედიტებს და ჩემი ხელფასიდან ვიხდი არავის არ ვპარავ არავის ჯიბეში ხელს არ ვყოფ და არავისთან გარიგებაში არ ყოფილვარ აი როგორც ეგენი იყვნენ შევარდნაძის ოჯახთან და ბიზნესა აწარმოებდნენ ერთად და ექსკლუზივები ქონდათ პირდაპირ ბიზნესებზე მიცემული ასეთი რამ ცხოვრებაში არ გამიკეთებია და ამიტომ აი ესეთი იაფასიანი აი ორღობის დონის ჭორი რომ მე კრედიტი ხო ბავშვი ჩემი შვილი სწავლობს და ვიხდი კრედიტს აბა რა ხუნა არ მიდევს მე მუქთაკებში როგორც მაგათთან კეთო დამალული ფულები და რა გახდა ეს კრედიტი საქართველოში ვი ყველა წესი ადამიანს აქვს კრედიტი და უწესოებს ვისაც მილიონები აქვს შენახული შეკითხვა იმიტომ იმათ არა აქვს კრედიტი თქვენ ხართ საჯარო პირი და ახსენეთ შეჭამეს ნახევარი საქართველოს მაგათ კრედიტი რა მე მინდა კითხოთ კიდევ ერთ საკითხზე თქვენ თქვით რომ